Zolit Pilis is Gamge Bilmanik, Ameliam Sololakshi, Muskelishulis, Kuchazem de Bare Satshore Belisaklis, Sahairo Savent Ilatio System, Missaria Bilitatio Samusha, Bida Tualera, Muskelishulis Tertmet Nomershim Shore, Taganska Debit, Mat, Dahmare Bistronit, Gamge Obas Mimartes Radgan, Sahris Asad Genet, Tanhar Gachinat, Gorzolit Pilis is Gamge Beliats Hadeb, Samusha, Orikuris in Dites Oda, Eight Kurashidas Rudeba, Amishem Deke, Muskelishulis, Kuchaze, Asphalt is Saparis Daigeba. Kuchis მაცხოვრებლებმა განცხადებით მოგმართეს, რომ მოხდა სავენტილაციო საჰაერო სივრცის ჩანგრევა და ასევე საფეხმავლო სივრცის ჩანგრევა. ის შემდეგაც გამოცხადდა ტენდერი და მიმდინარეობს სრულად რეაბილიტაცია ამ არხის და საფეხმავლო სივრცის. მსგავსი სამუშაოები უნდა ჩაუტარდეს შესწავლის შედეგად დადგინა რომ რამდენიმე საათს ამ რაიონში და აი ამის შემდეგ მოეწყობათ რეალად აი ამ ქუჩის რეაბილიტაცია თავდაბლონდის. Მან იყო საჰაერო კორიდორები, ზემოდან მანქანები დგებოდნენ. Mere am წყალდიდობის გამო დაზარალდა. Თავის დროზე არ დავწერეთ, იმიტომ რომ ბევრი იყო დაზარალებული და ჩვენ შეგვეძლო მოგვეთვინა და მიმართეთ მოგვაქციეს ყურადღება, გვიკეთებენ მადლობელი ვართ.